და გამოშვებას დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობ. საუკეთესო ახალი კურორტი, ინვესტორთათვის მიმზიდველი რეგიონი და ინოვატორი მართველი. ყველა ეს ტიტული და შესაბამისი ჯილდოები ბათუმმა, აჭარამ და რეგიონის პირველმა პირმა კანში დაიმსახურეს, სადაც ამერიკის აკადემიის დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. საქართველო ტურიზმის სფეროს ოსკარის მფლობელი გახდა. Robert Chaidze, Tildo Gadaetema Batums, Robert Saukatesu Turistu Akhalaki. That's new destination. Batumis როგორც მსოფლიოს ახალი ტურისტული ბრენდის საერთაშორისო აღიარება. კანში ზღვისპირა ქალაქი ამერიკის აკადემიამ კიდევ ორ ნომინაციაში გამოარჩია და საქართველოს სამი ჯილდო გადასცა. Batumi საუკეთესო ახალი კურორტი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა ინვესტორებისათვის მეგობრული რეგიონი, ლევან ვაშალომიძეს კი სპეციალური ჯილდო ინოვაციური მართველობისთვის. ხუთვარცკლავიანი ბრილიანტის ჯილდოს გადაცემის ცერემონიას წელს კანში სასტუმრო მარტინესი მასპინძლობდა. დაჯილდოებამდე სტუმრების საღამოს წამყვანმა ბათუმში ამოგზაურა და ზღვისპირა ქალაქის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. Batumi is a seaside city on the Black Sea coast and capital. Batumi შავი ზღვისპირა აჭარის დედაქალაქია, რომელიც სამხრეთ დასავლეთ საქართველოს ავტონომიურ რესპუბლიკას წარმოადგენს. ის შავი ზღვის ყველაზე ახალ ტურისტულ ქალაქად დასახელდა. ბათუმი ისეთი სისტრაფით ვითარდება, რომ ჩინეთსაც სირცხვილით გააძითლებს, როგორც ამას ჟურნალი Times-ი წერს. ეს მშვენიერი ქალაქი აერთიანებს ზღვისა და მზის არომატს, მაგნოლიებსა და აკაციებს. ბათუმი მიმზიდველია წლის ნებისმიერ დროს. ის ვინც ერთხელ მაინც ეწვევა ამ ქალაქს, საოცარი ენერგიით აივსება და მასზე სამუდამოდ შეყვარებული დარჩება. დაჯილდოების ცერემონიას მიხეილ სააკაშვილიც დაესწრო, პრეზიდენტმა სტუმრებს სიტყვით მიმართა და საქართველოში მიმდინარე ტურისტული პროექტები გააცნო. ჩემთვის დიდი პატივია აქ თქვენთან ერთად ყოფნა. ეს განსაკუთრებული ადგილია, რადგან თუ რომელიმე ქალაქი ბათუმს მაგონებს, ეს პირველ რიგში კანი და ნიცა. სხვათაშორის ბათუმი იმავე არქიტექტორის მიერ აშენებული, ვინც ნიცა ააგო. ის საქართველოში დარჩა და იქ გარდაიცვალა. ქალაქში თქვენ შეგიძლიათ 19 საუკუნის ულამაზესი არქიტექტურა იხილოთ, მაგრამ იქ ასევე უამრავი თანამედროვე შენობაა. ქალაქის განვითარებაზე გამორჩეული იტალიელი, ბრიტანელი, გერმანელი და ქართველი არქიტექტორები მუშაობენ. საქართველო არის ქვეყანა, სადაც შეგიძლია ერთდროულად ისრიალო და ზღვაშიც იბანაო. ბათუმში ჰაერის ტემპერატურა კანისგან 0.5 გრადუსით განსხვავდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ზაფხულის სეზონი თითქმის 6 თვეს გრძელდება. წყალიც თბილია და ვფიქრობ, ერთადერთი ადგილია მთელი შავი ზღვის სანაპიროზე, სადაც პალმები და ასეთი ამაზი პლაჟები გვაქვს. ბათუმი არის ასევე ქალაქი, სადაც ბოლო 5 წლის განმავლობაში გასაოცარი ცვლილებები მოხდა. მე რომ საქართველოს პრეზიდენტი გავხდი, მაშინ საქართველო წელიწადში 120,000 ტურისტს იღებდა. თქვენ წარმოიდგინეთ, გასულწელს უკვე 2 მილიონი ტურისტი ჩამოვიდა. წელს კი თითქმის 3 მილიონი. მომავალ წელს 4 მილიონ ტურისტს ველოდებით. შემდეგ წელს კი 5 მილიონს პროგნოზირებთ. ქვეყნის ტურისტული პოტენციალი მინიმუმ 10 მილიონი ტურისტია. ეს დიდი ცვლილებაა და მიზეზი, რის გამოც აჭარა ასეთი განსაკუთრებულია ჩვენთვის, მისი უძველესი კულტურაა. საწმისის ასაღებად არგონავტები ჩამოვიდნენ, როცა ის საბერძნეთის კონკურენტ ცივილიზაციას წარმოადგენდა. საინტერესოა ისიც, რომ ჩვენ გვაქვს მეოთხე საუკუნის ეკლესიები, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე საუკუნის ტაძრები. აქ ნახავთ უამრავ კულტურულ ძეგლს, რომელიც იუნესკოს მიერაა დაცული. ნახავთ 6 კლიმატურ ზონას, ქვეყანას, რომელიც ინგლისურად საუბრობს. ამჟამად ჩვენ გვყავს 10,000 ინგლისურენოვანი მოწვეული მასწავლებელი. ისინი ინგლისურ საქართველოში ასწავლიან და ხალხი კარგად საუბრობს ამ ენაზე. მათ ასევე იციან სხვა ენებიც. ასე რომ ეს არის ევროპული კულტურა. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ქვეყნის სტუმარ მასპინძლობაც. რა იყო ყოფილი საბჭოთა კავშირის რივიერა? ეს საქართველო გახლდათ. ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში ახლა უფრო მეტი ქართული რესტორანია, ვიდრე ყველა ეთნიკური კერძი ერთად აღებული. ასე რომ ეს რეგიონისთვის უმნიშვნელოვანესი ადგილია. ჩვენ განვავითარეთ ბათუმი, ქალაქი ანაკლია, სადაც ფართო ქვიშიანი სანაპიროა. ეს არის ნიცას და კანის კომბინაცია, რადგან ერთმანეთისგან სწორედ იმდენივე მანძილის დაშორებით მდებარეობენ. პრაქტიკულად ქალაქი, რომელიც გავს ნიცას, გრძელდება კანის მსგავსი ბულვარი, თუმცა ანაკლის ბულვარი კანის ბულვარზე ცოტათი გრძელიცაა. ვიწყებთ ახალი ქალაქის ლაზიკას განვითარებასაც, რომელიც გრანდიოზულ დიზაინს წარმოადგენს და ჩვენი ეკონომიკური და ტურისტული პოტენციალის გაზრდას ისახავს მიზნად. მის მახლობლად კი განვავითარეთ მესტიის სათხილამურო კურორტი, სადაც თითქმის მთელი ზაფხული შესაძლებელია თოვლზე სრიალი. იქ სასრიალოდ ალბერტო ტომბა აგვისტოში ავიყვანე და შემდეგ საათნახევრის სავალგზაზე შავ ზღვაში იბანავა, რომელიც იმ დროს ძალიან თბილი იყო. ახლა იქ თავისი სახელობის სკოლას ხსნის. მესტიაში 10-11 საუკუნის დაახლოებით 400 კოშკია. ეს 10-11 საუკუნის დუბაი. ასე რომ სანახაობრიო და განვითარების კუთხით უდიდესი პოტენციალის მქონე ქვეყანა ვარ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ჩვენ ამ დაჯილდოების სისტემის ნაწილი ვართ. ეს კარგი სტარტია და ჯილდო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყველას გელით, ჩემს ქვეყანაში, რომელიც დიდ
დიდი აღმოჩენაა და ის ალბათ ბევრ თქვენგანს ჯერ კიდევ წინააღმდეგს. ასე რომ თუ გსურთ ახალი ადგილის, ახალი საიდუმლოს აღმოჩენა, ან უბრალოდ ძალიან განსაკუთრებული ადგილის დათვალიერება, რაც მთელი ცხოვრება სუვენირად გაგყვებათ, აუცილებლად ჩამოდი და გვეწვიეთ. დიდი მადლობა. ამერიკის აკადემიის 5 ვარსკვლავიანი ბრილიანტი უმაღლესი რანგის ჯილდოა. ნომინაცია ტურიზმისა და მასპინძლობის სექტორში ისეთივე რანგის არის, როგორც კინოში ოსკარი და მეცნიერებაში ნობელის პრემია. ამერიკის აკადემია ყოველწლიურად საუკეთესო ქალაქებს, სასტუმროებსა და ადამიანებს გამორჩეული მიღწევებისათვის 15-ზე მეტ ნომინაციაში არჩევს. გამორჩეულებს შორის წელს პირველად ბათუმიც იყო. ბათუმში გასულ ზაფხულს ვიმყოფებოდი და საოცარი შტაბეშტილება მოახდინა ჩემზე. ის ენერგია, რაც ამ ქალაქში ამას ძალიან ინდივიდუალს ხდის. ზღვის სანაპირო ქანდაკებები, ახალი სასტუმროები და 8 კილომეტრიანი ბულვარი, რომელიც მაშინ მშენებლობის პროცესში იყო. ნიცაში ბულვარი 5 კილომეტრია, ბათუმში კი 8. იქ MTV-ს კონცერტი ჩატარდა. ბათუმში ისეთი დიდი ენერგია ვნახე და ქართველები ამ ქალაქით ისე ამაყობენ, რომ გადავწყვიტეთ დაგვეჯილდოვებინა ბათუმი, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ტურისტული ადგილი მსოფლიოში. 20-30% ზრდა ალბათ არცეთ ტურისტულ ქალაქს, ასეთი ძრაფი მზარდი ტურისტული რაოდენობა, ტურისტების რაოდენობა ნამდვილად არ იქნება და ალბათ ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი ამ ჯილდოს გადმოცემის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტად წარმატებული ქალაქი იქნება, რაც შეუწყობს ხელს ტურიზმის მოზიდვას, ტურისტების მოზიდვას ბათუმში. დაჯილდოების ცერემონიალის შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. ბათუმი მიიღო მართლა ძალიან პრესტიჟული პრიზი ტურიზმის სფეროში, ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს არის რეკლამა, ეს არის მარკეტინგი, ხო? და ეს ნიშნავს, რომ ბევრად მეტი ტურისტი ჩამო, ბევრად მეტი ინვესტიციები ჩაიდება, ბევრად მეტი ხალხი დასახლდება, უბრალოდ უკეთეს პირობები შეიქმნება ჩვენი ხალხისთვის. მაგრამ საერთოდ როცა უყურებთ მართლაც, აი ხა აი ეს სიმდიდრე, რასაც უყურებთ კანში და ხშირად იძახიან რას ვედრებით, აი ეს ყველაფერი იქნება და ბოლო 100 წელი მინიმუმ და უფრო მეტიც. 100 წელი გამუდმებით იქნებოდა ის სიმდიდრე, გროვდებოდა და ეს რო შევადავთ იმას, რაც ბოლო 5 წელიწადში, 6 წელიწადში გაკეთდა ბათუმში და პრაქტიკულად ახალი ქალაქი აშენდა და ვისაც გონია რომ ეს იგივე ბათუმია, რაც ადრე ჯობია რომ სათვალე ცოტა გაიწმინდოს, თუნდაც ბოლო 2 წელიწად ნახევარში, 2 წელიწადში რაც კეთდება ანაკლიაში და რაც კიდევ გაკეთება თუნდაც იგივე ლაზიკაში, რომელსაც მე ძალიან პრაგმატულად ვუყურებ, მე ეს რაღაც აკვიატება კი არა, მე ეს არის კონკრეტული ეკონომიკური დასაბუთების გეგმა, როგორ მოიზიდოთ ინვესტიციები, როგორ დავასაკვათ ჩვენი ხალხი, როგორ გავაჩინოთ უკეთეს პერსპექტივები. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ რეალურად საქართველოს მართლა სოფლიო რუკაზე დამკვიდა, ჩვენი ქალაქები დამკვიდა, უკვე ჩვენ ქალაქებს ცნობენ და ეს ნიშნავს იმას ასევე, რომ გარდა იმისა, რომ მე მეტი ეკონომიკური პერსპექტივის მომცემია, უბრალოდ უფრო დაცულები ვიქნებით, როცა როგორც ქვეყანა, როცა გარდა ერთი ქვეყნისა, რომელსაც უნდა ჩვენი გადაყლაბა, სხვა ქვეყნებიც ცნობენ, გვაფასებენ და არ უნდათ რომ ვინმე გადაყლაბოს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოსთან ერთად ამერიკის აკადემიის ჯილდო წელს მალდივებმა და ლუგანომაც მიიღეს.